მოკლედ, მოგესალმებით ბიჭებო, ჩამოგვივიდა კარვები, ესეთი სამკაციანები, არის ორი ტენტით, ანუ შიგნიდან და მერე გადასაფარებელი ტენტი აქვს მეორე დამცავის ზევიდან. ნუ, კაი ხარისხის არის, ფასიც ნორმალური და არ არის ძვირი, იქნება 120 ლარი ადგილზე მაღაზიაში. ესეთი თხელი პარალონები მოგვივიდა კიდე, ესე დიდი ზომის არის, ანუ ქვევით დასაფენი იმაზე, რა ქვია, მთლიანი ის რო დაგვიფაროს სივრცე კარავში, ღირს ადგილზე მაღაზიაში 20 ლარი და ჩამოგვივიდა კიდე თვითბერვადი პარალონები. ესეთი ორი ვარიანტი, ერთი კამუფლიაჟით, ერთი ესეთი ფერის არის შიგნი. ამას ბალიში ებერება და ნუ ქვევიდან თავისით იხსნება ის კლაპანი და იბერება ეს თავისთვის და ბალიში ჩვეულებრივად უნდა დავბეროთ ჩვენ თვითონ. ეს ეღირება 65 კამუფლიაჟი და 60 ჩვეულებრივ.